თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზარდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმოვითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. მოკლედ, ახლა შევქმნი ერთი სკრიპტი, დავარქვი მას ლოგიკა და დავადე, მეტი არაფერი გამეკეთებია. უბრალოდ ესეც გავთიშე, რომ იმან არ შემიშალოს ხელი. აი ეგ ეს გავთიშე, ეს ჩავდა. ახლა ამ ლოგიკაში გადმოვიდეთ და დავფიქრდეთ ასეთ სიტუაციაზე. ზოგჯერ გჭირდება, რომ რაღაც შევამოწმოთ მართლა ასე არის თუ არა და მაგის მიხედვით მივაღებინოთ გადაწყვეტილებები კომპიუტერს. ანუ რას გულისხმობ, რომ თქვათ თუ რაღაცა ნაკლებია რაღაცაზე, მაშინ გააკეთე ეს. თუ ასე არ არის, მაშინ სხვა რაღაც გააკეთე. აი ყველაზე მარტივი მაგალითი რო გითხრათ, წარმოიდგინეთ ასეთ რაღაც. თუ 1 ნაკლებია 3-ზე, აი ასეთი ბლოკი არის. პირდაპირ, რაც გესმით იმას წერთ ინგლისური ინცის if არის თუ. თუ და ასეთი მრგვალი ფრჩხილები მოდის და აი აქ წერა პირობა. ეს პირობა რა თქმა უნდა არის ბულიან ტიპის. ბულიან ტიპის რას გულისხმობ? აი ეგრევე მიხვდებით, როდესაც დავწერ. 1 ნაკლებია 3-ზე. ეს ხო წინა ვიდეოში ვახსენეთ, რომ 1 ნაკლებია 3-ზე. არის ბულიან ტიპის. ეს ჩანაწერი დამიბრუნეს ან truth ან false. შესაბამისად, ბუნებრივია ხო, რომ დაფიქრე 1 ნაკლებია 3-ზე? კი ბატონო, თუ ნაკლებია, მაშინ აი აქ შემოვა და აქ რასაც ჩავწერ, მაგას გააკეთებ. print 1 ნაკლებია 3-ზე. ახლა რო გავუშვებ ამას, დავინახავთ, რომ დაგვიბეჭდავს 1 ნაკლებია 3-ზეს. აგერ გადავიდეთ კონსოლში და 1 ნაკლებია 3-ზე. კარგი ბატონო. ახლა აქ რო დამეწერა, რომ 1 მეტია 3-ზეო, უბრალოდ აი ამაში არ შემოვიდოდა, იმიტომ რომ პირობა არ არის ჭეშმარიტი, შესაბამისად არის qalbi, არის false და არ შემოვა. მოკლედ, გადაწყვეტილების მიღება ასე მარტივად შეგვიძლია, თუ ეს ასეა, მაშინ წადი და რაღაც გააკეთე. მოდი ახლა შენ განვიხილოთ სხვა შემთხვევა, რომ თუ ეს ყველაფერი არ დაკმაყოფილდეს, სხვა შემთხვევაში რა მოხდეს? სხვა შემთხვევაში გვაქვს ასეთი რაღაც. else ქვია. else-ის დროს თუ ეს არ შესრულდა, წამოვიდა else-ში შეასრულოს, ამას არაფერი პირობა არ უნდა, აი ამაზე არის დამოკიდებული. შესაბამისად, 1 არ არის ნაკლები 3-ზე. კაი, ახლა წავიდეთ და როგორც ხედავთ, 1 არ არის ნაკლები 3-ზე. მოდი ახლა 1 ისა რო არ დავწეროთ, magic numbers რო არ გამოვიყენოთ, გქონდეს ასეთი სხვა int x-ი უდრის 1 და int y-ი უდრის 3-ს. ანუ ზოგადი სახე მივცეთ ამას და აგერ უბრალოდ ჩავწეროთ, რომ x-ი მეტია y-ზე და აგერ x-ი ნაკლებია y-ზე და x-ი არ არის ნაკლები y-ზე, ხო? გადავხედეთ? ხო, აი ასე. მაიცა პირიქით თქვენია, აქ მაგრამ არა უშავს ამას მომატრიალებ. ესე იგი x-ი თუ ნაკლებია y-ზე, აქ შემოვა x-ი არ არის ნაკლები y-ზე. ან დავფიქრდეთ ეგრეთ რაღაცაზე. x-ი ნაკლებია y-ზე. შემოვა აქ. აი საჩო, მაშინ თუ x-ი ტოლია y-ზე. x-ი ტოლია y-ზე, რა თქმა უნდა, არ არის იგივე რაც x-ი ნაკლებია y-ზე. შესაბამისად, ნებისმიერ შემთხვევაში რაც დარჩა, ეს გინდა x-ი ტოლია y-ზე ან x-ი მეტია y-ზე. ორივე შემოვა აქ, იმიტომ აქ რო დაწეროთ, x-ი მეტიაო, ეს იქნება არასწორია. ანუ მარტივად რო გითხრათ, მეტია y-ზე. იმიტომ რომ აქ კიდე ერთი რაღაც გაქვს გასათვალისწინებელი, რომ x შეიძლება y-ის ტოლის იყოს. კაი ბატონო, როგორ შეგვიძლია მაგ შემოწმება? კიდე ერთი if უნდა ჩავწერო სადღაც, ხო? აი სადღაც აქ. ასეთი if რო ჩაწერო. მაგრამ ასეთი სინტაქსი არა აქვს ამას. აი იდეაში რაღაც ასეთი გვინდა, ხო? თუ ეს რაღაც მოხდა და კიდე თუ რაღაც მოხდა და კიდე თუ რაღაც მოხდა, ანუ კიდე შეიძლება აქ ბევრი რაღაცის ჩამოტება მინდა, ხო? შესაბამისად ამის გაკეთება შემიძლია, მაგრამ ასეთი სინტაქსი არა აქვს, უბრალოდ ამას უნდა დავწეროთ else if. else if არის საშუალება, რომ დამატებითი პირობა შემოვაგდოთ რა. და რამდენსაც გინდათ იმას შემოვაგდოთ. და პირობა, როდესაც აი განახეთ რა ხდება, წავა, ამაში ამოწევს, დააკმაყოფილა ეს, აი ამის მერე რაც მოდის ყველაფერს დაიკიდებს და გააგრძელებს გზას. ანუ რაც გულისხმობ, აი ეს შემოწევა პირობა, ხო? დააკმაყოფილა, მარტო გააკეთებს ამას, აი ეს რაღაც ჯაჭვით ხო არის? შესაბამისად ეს წარმოიდგინეთ ერთ სისტემად რა. ეს თუ არ დაკმაყოფილდა და წავიდა და ეს დაკმაყოფილდება, ხო? აი აქ რა პირობასაც ჩაუწერ. თუ ეს დაკმაყოფილდა, მაშინ სხვა რაღაცებს არ გააკეთებს და
თუ არც ეს დაკმაყოფილდა და არც ეს აი მაგ შემთხვევაში else გაიშვება უეჭველი რა. მაგალითად ახლა რა ხდება? else-ში რა გვინდა x-ი ტოლია y-ზე. ახლა ამ შემთხვევაში უკვე გვაქვს საშუალება რომ კიდე ერთი პირობა შემოვიტანოთ რომ x-ი ტოლია y-ის. შესაბამისად ახლა უკვე ეს სწორი იქნება რა. else-ში არ გადავა ტოლია შემთხვევა. ანუ ახლა აქაც ერთი იყოს და აქაც ერთი რა მოხდება გეტყვით. აქ შემოვა ერთი ნაკლები ერთზე არა, ერთი ტოლია ერთზე ესე იგი კი და ამას დამივიწყდეს და შესაბამისად აქაც არ გადავა და ახლა რა გავუშვეთ, ნახავთ. x ტოლია y-ის. კაი ბატონო. აი ახლა რო გქონდეს ეგეთი შემთხვევა რომ x იყოს დიდი 23 და ეს ნაკლები ერთზე. ეს ხარ დაკმაყოფილდება. არც ეს არ დაკმაყოფილდება და წავა და else დაბეჭდავს მარტო else-ის ბლოკს. შესაბამისად else-ის ბლოკში გვეწერა რომ x მეტია y-ზე და ეგრეც იყო. ეს ჩანაწერი არის აბრუნებს truth ან false, ხო? x ნაკლებია y-ზე. ეს იმას ნიშნავს, რომ შემიძლია ბულ პირობა ასე გავაკეთო x ნაკლებია y-ზე. ასე რაღაც გავაკეთო. x ნაკლებია y-ზე დამიროს truth ან false, ხო? შესაბამისად ამ truth ან false დავიმახსოვრებ პირობაში და შემიძლია ასე რაღაც გავაკეთო. თუ პირობა, ანუ თუ პირობა, ეს პირობა შეიძლება იყოს ან ჭეშმარიტი, ან უარყოფითი. და შესაბამისად თავისუფლად შემიძლია რომ შევინახო ამ ცვლადში, ბულიან ტიპის ცვლადში. და ამის მარტივი მაგალითი იქნება, თქვათ, რომ გქონდეთ ცვლადი bool can jump. Can jump, თქვათ უდრის false. აგერ თქვათ რომ გქონდეთ რაღაც ფუნქცია, jump ფუნქცია, დაწერდით ასე რაღაცას. თუ შემიძლია ახტომა, მაგ შემთხვევაში წადი და jump გააკეთო. ახტი. რა თქმა უნდა, არ არსებობს ასეთი ფუნქცია. შესაბამისად, რას ვიძახებთ, არ არსებობს ეგეთი ფუნქცია, ხო? და ამიტომ მოგვიწევს წავიდეთ და შევქმნათ რაღაც jump ფუნქცია და ახლა უკვე იპოვის ამას და არ იქნება მისი პრობლემა. შესაბამისად, თუ შეუძლია ახტომა, წადი და ახტი.